ადამიანები რომელიც არ ეპოვება ამასოფლის სულს და არ ჩერდება არცეცამს არ კარგავს ასეთი ადამიანისათვის დადგება ღმერთი დადგა იესო და არა მარტო დადგა არამედ ბრძანა მოწოდება მისი ანუ მომიყვანეთ ეს ადამიანი და აი აქ უკვე მთელი სამყაროს ანგელოსთა დასი წმინდანთა მთელი ეს ეკლესია რასაც ქვია ეკლესიის სისავსე იწყებს შენზე ზრუნვას რომ უფალთან მიგიყვანონ და რომ ვითარცა მიახლა და ამ დროს შენ უნდა მიხვიდე უფალთან კიდე უფრო მეტად ის დადგა და შენ კიდე მეტი სიახლოვით მეტი გულმხურვალებით მეტი სიღრმით და უფალთან დიალოგი ჩდება. აი ეს დიალოგი შინაგანი, რაც უნდა კონდეს ქრისტიანს, რაც გონებისმიერი ლოცვის დროს ისწავლება, ევქარისტიული მსახურების დროს ისწავლება, როცა შენ მოუხმობ და უფლის განცდა შემოდის, აი ამას წრიულ ლოცვას ეძახიან, შენ მოუხმობ გულში და ისიც გულიდან განგანცდევინებს საკუთარ თავს. შენ მიახლე და ის ამდოს გეკითხება და ჰკითხა მას და რა გნებავს გიყო შენ? არიცის ღმერთმა რომ მას ვერ ხედავს? ან 38 წლის დავრდომილი რო იყო და გინდა რომ განიკურნო, არ იცის რომ განკურნება უნდა, რატო აკეთებს ამას? რას გვიჩვენებს ამითი ქრისტე? ამით გვიჩვენებს რომ შენ ბრმა ხარ, შენ პარალიზებული ხარ და თუ გრძნობ ამას. და თუ გრძნობ, თუ გინდა აქედან გათავისუფლდე. ანუ შენ თეოდორე, მე რომ ვერ მხედავ, თუ გინდა რომ დამინახო. თეოდორე, ჩემს კერო ნაბიჯებს ვერ ადგავ და გიჭირს და ერთად გილს ვთკეპნი. ანუ პარალიზებული რო ხარ, შენი სიზარმაცი, შენი დავიწყებით, შენი უცოდინრობით, რა ვიცი, ყველაფრით. შენ პარალიზებული რო ხარ და უსინათლო რო ხარ და მე რო ვერ მხედავ და ჩემს კერო ვერ მოდიხარ. გინდა საერთოდ თეოდორე განიკურნო? გინდა რომ ხედავდე? გინდა რომ ჩემს კერ მოდიოდე? გინდა რომ გულანთებული მეძებდე? გინდა თუ არ გინდა? გესმით? ნახეთ რა ადვილია. ხო თითქოს ხო არის ის რომ და არის ის რომ მე უღმერთო ვარ ღმერთმა იცის მაგრამ მე მეკითხება რა გინდა რომ აღარ იყო უღმერთო თეოდორე თუ არ გინდა ბოლო გამაგებინე ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ უღმერთონი ვართ და არც კი ვსვავთ ესე საკითხს რომ მინდა რომ აი რამდენი წელი გავდი ეკლესიაში ვარ და მინდა რომ კიდე უღმერთო ვიყო არ მინახავს ღმერთი და რაც არ მინახავს რაც არ განმიცდია რაც ჩემთვის არ არსებობს ის საერთოდ არსებობს გესმით? და მეკითხება რომ გინდა რომ განიკურნო ამ მდგომარეობისგან თუ არ გინდა? და აი ეუბნება უფალო მინდა რომ და რა გიყო და მინდა რომ აღვიხილნე თვალ. არა თუ გინდა განიკურნო არ გინდა, არამედ რა გინდა კონკრეტულად და შენ მინდიხარ რომ დაგინახო. მინდა რომ თვალი აღვიხილნე, დაგინახო მინდა. და მერე უფალი ამის მერე ეუბნება დარქვა მას აღიხილნე და აი კი არეუნება მე შენ განკურნე. ხო უფალი კურნავს არა? აბა ვინ კურნავს? ხო უფალია ყველაფრის მოქმედი წყარო. ნახეთ რას ეუნება აღიხილნე და სარწმუნოება მან შენმან გაცხოვნა შენ, ანუ შენმა სარწმუნოებამ გადაგარჩი. აი აქ კიდევ ერთხელ მნიშვნელობას წამოწევს იმისას რომ ესე იგი მე კი კურნავ, მაგრამ შენ გინდოდა ეს, შენი რწმენა ასეთი. შენი მოქმედე, შენ ითხოვე, შენ გინდა, შენ გამეცი პასუხი, შენ შემოხვედი დიალოგში ჩემთან. გესმით? აი ესა. და ეს ქრისტესთან, აი ეს ამგვარი ურთიერთობა არის ის, რაც თავში გითხარით. ეს არის ერთგვარი მეტამორფოზა, რევოლუციური მეტამორფოზა ყოველ ადამიანში, რომელიც უნდა მოხდეს. აი ეს თუ არ მოხდა, ეს თუ არ მოხდა და ჩვენ წარსულს მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. აი ეს უნდა მოხდეს, ან მომხდარიყო, ან მოხდეს და თუ მომხდარი არის უკვე, მაშინ ჩვენს ცხოვრებას ეს უნდა ეტყობოდეს, ჩვენს გულში ცეცხლი უნდა ენთოს. კიდევ ვიმეორებ, ეს არის მეტამორფოზა რევოლუციური, როდესაც ჩვენს ცხოვრებაში შემოვიდა ღმერთი ადამიანად მოსული, შემოვიდა დიალოგში, მე მკითხა, მე უპასუხე და ამ პასუხის შესაბამისად მეუბნება, კარგი, როგორც შენ გინდა იყოს ეგრე, შენ მარ წმენამ გადაგარჩინა შენ.